მომავალი ოფიცრები დეზინფორმაციის წინააღმდეგ იუნკრები რუსთავი ორს ჯარის იმიჯის მიზან მიმართულად შელახვის მცდელობაში ადანაშაულებენ და მეტი პასუხისმგებლობისკენ მოუწოდებენ. პარალელურად სააკაშვილის ხელისუფლების თავდაცვის ყოფილი მინისტრი სამაუწყებლო კომპანიის მიერ გავრცელებული ცნობის საფუძველზე თითქოს ამერიკელ სამხედროზე ქართველმა იუნკერმა იძალა და პროკურატურის ჩართვას ითხოვს. ჯარის იმიჯზე ზრუნვა, იმიჯის შემლახველი განცხადებებით უფრო მეტს ეს მთავარ გამოშვებაში მოგებოდა.